ჩვენი გადაცემის ფარგლებში გაჟღერდება ორი ცოცხალი შესრულება და რასთვარია ახალი სიმღერა დაპრემიერდება. მივესალმებით დღევანდელ ჩვენს სტუმრებს, მოგესალმებით. ოხ, რამდენი ხართ? თან ერთი გვაკლიაო ხო, რომელიც იუბილარი არის და ჩვენი ეთერი საშუალებით კარტი კლაუს დაბადების დღეს უსურებ ჯანმრთელობას, ბედნიერებას და კი ბატონო, ერთად მივუწოდოთ წარმატებას. ესე იგი, თქვენ აქედან შეუერთდებით, როგორც მივხვდი ხო, იუბილარს. კარგია, კარგი. კარგი, მოდით ახლა უკეთ გავიცნოთ ჩვენი ეთერის საშუ, ჩემთან პირველად ხართ და შესაბამისად აი მაინტერესებს, როდის შეიქმნა ანსამბლი ჰერიო? ანუ 11 წევრისგან შედგება. 10 წევრისგან შედგება. 10 წევრისგან შედგება, კი ბატონო. და მოკლედ როგორია თქვენი ანსამბლის ისტორია? მოგესალმებით კიდევ ერთხელ, დიდი მადლობა მოწვევისთვის. ანსამბლი ჰერიო შეიქმნა საღად დაახლოებით ალბათ 5-6 წელია, უცელოდ რაც სახელი ქვია და მოღვაწეობა რაც დაიწყეთ, ასე ვთქვათ, ჰქონდა ერთი სოლო კონცერტი უკვე რუსთავის თეატრში და ანსამბლი ჰერიო გახლავთ საქართველოს უნივერსიტეტის თან არსებული ანსამბლი, მათი მეშვეობით მოხდა ჩვენი ასე ვთქვათ წარდგენა და ძალიან გვერდში გვიდგას ყველა საქმეში და ისაც მინდა მადლობა უთხრა ბიჭების სახელით და ჩვენი სახელით ყველას ანსამბლი ჰერიოს სახელით ამ უნივერსიტეტს. ანსამბლი შედგება, როგორც გითხარით, 10 წევრისგან და რა ვიცი, მომავალი გეგმებისთვის ვემზადებით და ამიტომაც მოვედით რო და ანსამბლს ყავს თავის ხელმძღვანელი, ასე ანსამბლის ხელმძღვანელი ის გადაწყვეტილებებს კი ანსამბლის ხელმძღვანელი ახლავს თქვენ დიახმე ნიკოლოზი კარგი ბატონი ნიკოლოზი გასაგებია. კარგი, დაქვე შეგიძლიათ გაგვაცნოთ ანსამბლის წევრები? კი ბატონო, გაგაცნოთ. პირველი ხმა ავთო ურსმანაშვილი, დავით ჭეიძე ჩაიძე უკაცრავად პირველი ხმა, მეორე ხმები გახლავთ ზუკა ბახტაძე ბალანჩივაძე, თორნიკე მაისურაძე, მესამე ხმები ბარიტონები გახლავთ შოთა ავალიანი, ბაქარ ლუტიძე და ბანები ყავს ზუკა გიორგაძე, გივიკო სირბილაძე, ვაშა ლუტიძე და ლუკა ციკლაური, რომელიც დღეს იუბილარი გახლავთ. დღეს საპატიო მიზეზი აქვს ლუკას და ამიტომ ვაპატიებ. ძალიან კარგი. ესე იგი, თქვენ აღნიშნეთ რომ ანსამბლის რაღაც 5-6 წელიწადს არის ხო, ხომასია და ერთი სოლო კონცერტიც გვაქვს უკვე, რომელიც სოლო კონცერტიც გვაქვს რუსთაველის თეატრში ჩატარდა. გასტროლებიც გვაქვს და ასე შემდეგ. ალბომს რა შეხება და თვითონ აი პროგრამას? ალბომისთვის ვემზადებით ხალხური პროგრამისთვის, შემოდგომისთვის აუცილებლად და პარალელურად მუშაობთ ქალაქურ სიმღერებზეც. კი ბატონო, ჩვენი მეგობარი უნდა ახსენო აუცილებლად თორნიკე კანდელაკი, მოკითხა ახედან ჩვენგან ბიჭებისგან, გვეხმარება რომ ანუ კარგი მცოდნე არის რა თქმა უნდა ფოლკლორული სიმღერის, ქართული ფოლკლორის და გვეხმარება ყველანაირად რომ ისეთი კარგი და ასე თუ ისე იშვიათი სიმღერები ჩავწეროთ, რომელიც ხშირად არის მინება ხოლმე. ჰმმ. და ასე რომ ვთქვა, გადამღერებული არ არის. ასე რომ, რა ვიცი, სამომავლო გეგმა უახლოესი ეს არის და იქნება უახლოეს მომავალში. და ეხლა ამ ეტაპზე რამდენი სიმღერა გაქვთ? ეხლა ამ ეტაპზე სწავლის პროცესში არის ვართ და დაახლოებით 5-6 სიმღერა უკვე მოხაზულია და კი ბატონო, სულ შევა დაახლოებით, ზუსტად არ ვიცით, მაგრამ 13-14 სიმღერა შევა აუცილებლად ალბომში. კი ბატონო. რომელიც წელს იგეგმება თუ წელს აუცილებლად? წელს არ მოესწრება. ძალიან კარგი. კარგი, მე როგორც ვიცი, ორი ცოცხალი შესრულება გველოდება და რიგით პირველი მოდით შევთავაზოთ ჩვენს რადიო მსმენელებს.